2016 წელს საქართველოში იმყოფებოდნენ რუსი დეპუტატები სლუცკი, რომელიც გავრილოვზე გაცილებით მნიშვნელოვანი ფიგურაა და გვარს ვერ გავიხსენე ფსბ-ს ყოფილი თავმჯდომარე კავალიოვი თუ აბათ უნდა მახსენო სიმნე გვარს 2016 წელს იყვნენ საქართველოში სად იყავით მაშინ სადი რა მნიშვნელობა აქვს რასთან დაკავშირებით იყვნენ აი რა მნიშვნელობა აქვს აი ეს არის ის რომ 2016 წელს კიდევ ჰქონდა თითქოს იმედი ნაციონალურ მოძრაობას რომ არჩევნებით რამეს გააწყობდა ეხლა დაკნინების პროცესი რომ მოხდა და მათ გამორიცხულია რომ არჩევნების პროცესით მოვიდნენ ხელისუფლებაში ნებისმიერ საბაბს ეძებდნენ რომ სიტუაცია აიღირებინათ კობახიძე არავითარი დანაშაული არჩეულდნენია კობახიძეს კობახიძეს შექმნის სიტუაციაში იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობა მოახერხა აჟიტირება ამ სიტუაციის, რა თქმა უნდა, შეცდომა იყო ის, როდესაც ჩაჯდა სპიკერის სავარძელში. ეს იყო პროტოკოლური შეცდომა, რაც პროტოკოლში არ ეწერა. მაგრამ ეს არ იყო შეცდომა კობახიძის. ეს მოხერხდა და მოხდა ეს დარღვევა. ამას მოხვა აბსოლუტურად ობიექტური აღშფოთება საზოგადოების. კობახიძემ შეხედა არსებულ სიტუაციას, ის გადაეფარა გუნდს, გადაეფარა სიტუაციას და დატოვა მანდატი. ესეთია დაკომპლექტებული ჩვენი გუნდი.